14 წლის ნინო გვაჯავა ფოთიდანაა. ბავშვების კატეგორიიდან. გამარჯობათ. გამარჯობა ჩემო კარგო. აბა გაგვეცანით, ვინ ხართ, საიდან ხართ? ნინო გვაჯავა, 14 წლის ფოთიდან. ძალიან კარგი, ნინო. ვისთან ერთად ხართ ჩამოსული? მარტო. მარტო ხარ? კი. სულ მარტო? კი. გამოპარული ხართ? არა. აბა? მარტო იმიტომ, რომ დედა საზღვარგარეთ მუშაობს, მამა არ მყავს და ბებომ ჯანმრთელობის გამო ვერ მოახერხა მოსვლა. როდესაც მამა გარდაიცვალა და დედა უკვე საზღვარგარეთ იყო, ბებოსთან დავრჩი. პატარაობიდანვე ბებო მზრდიდა. ბებო ყველაფერში მიგებს აბსოლუტურად და როცა მეტყვის რომ კი ბებო კარგად ვარ, რომ ვიცი რომ რაღაც უერჭველად უჭირს და გული მაინც არ მიშვება ხოლმე და ყოველთვის მეშინია ხოლმე რომ ბებოც არ დავკარგო. შენ წამლები დალია ხო? და მე მარშუტკას უნდა მივუძვი. ხო? კარგი. კი. აბა შენც. კი. გამოჯანმრთელობ. საყვარელო შენ. გითხარი სანამ დაიწყებ, რა სიმღერებ? Macy Gray's I Try. კაი ბატონო. დაიწყე. ეხლა რო გარდაიქმნას უცებ. Game changing our fears. Where will they go from here? But we're not. I'm bleeding, no, but I'm dreaming of you. Woo! I keep my cool, but I'm feeling. I try to say goodbye and not so. Try to walk away and I stumble. Yeah, no, I'm trying to hide it. It's clear my world crumbles when you are not near. Here is my confession. May I be your possession? Boy, I need your touch, but it's not come denied, denied. I played it no, but I'm dreaming of you. I keep my cool, but I'm feeling. I try to say goodbye and not sure. Try to walk away and I stumble. Yeah, no, I try to hide it. It's clear my world crumbles when you are not near. Goodbye. ბრავო ნინო! მადლობა. ბრავო! როგორი მოკრძალებული გამოვიდა და შემდეგ როგორი ტრანსფორმაცია მოხდა შენი პერსონის, აბსოლუტურად სხვა პირველივე ნოტიდან მოხიბლე მთელი დარბაზი. ნახე ხალხის როგორი მხარდაჭერა გაქვს. მარტო მიყვარს მესენი. <laughs> მაგარია. საყვარელი ბავშვი. რა კარგი ხარ? კარგია. მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი აი საუკეთესო X ფაქტორი ხარ ამ პროექტში. მადლობა. შენ გაქვს ყველა მონაცემი იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად თვითმყოფადი, გაქვს ხმა, გაქვს არტისტიზმი, გაქვს ქარიზმა, რომელიც აუცილებელია ხმის ამოუღებლად, რომელიც ეგრევე შენს მიმართ განაწყობს მაყურებელს და დარწმუნებული ვარ, რომ შენ კიდევ გნახავთ ამ სცენაზე და შემდეგ ჯერზე აუცილებლად დედაც აქ იქნება და მეგობრებიც. ყველანი ჩამოვლენ, იმიტომ რომ ბებოც კარგად იქნება და და ბებოც გამოჯანმრთელდება აუცილებლად. ყველანი ერთად იქნებით აქ. ყოჩაღ, მე მეტი არაფერი არ მაქვს დასამატებელი, ძალიან მიხარია რომ მოხვედი. 1, 2, 3. კი! გემატები შემდეგ ყურში, ნინო. რა საყვარელი. კარგად ნინო. ოთხი ერთწლოვანი კი. ნინომ ყველა მოხიბლა. კარგი ბავშვი იყო ძალიან. ახლა ეს კარგი ამბავი ბებოს უნდა გააგებინოს. ბებოს უნდა დაურეკო. გაუხარ. ალო. ბე. ა ბებო? ბებო გადავედი.. მადლობა ბე. ჩამოვალ გნახავ კოცნით. ეს კოცნა ყველას, ვინც ჩვენ სახლს გამოიწერს, ამისთვის უნდა დააჭიროთ ამ ღილაკს. დიდი მადლობა, ძალიან მიყვარხართ.